მთავრობას საყვადურობენ რა გინდა თამდენი ეკონომიკური მრჩეველი რომ ყავთ და მთავრობა კიდე პასუხობს რა გინდა ხადური მარტო როცა იღებს გადაწყვეტილებას იცით თამდენი სვალობს ხოლმე მწვადი თუ ხინკალი მწვადი თუ ხინკალიო საქართველოს ემუზღუნება ნატოს. რა არის მაპს, რატომ არ გვაძლევთ? ნატო პასუხობს, კაცო, რა დგინდათ ეს მაპი? მოგცევთ, მაგრამ ხო იცით, რომ მაინც რუსეთი წაგართმევთ. ნაცები ეჩხუბებიან ღარიბაშვილს. საარჩევნო კომისიებში სულ ნათესავები ყავთ. მაგალითად, არჩევნებზე ნარმანიას დედა ეხმარებოდაო. და ღარიბაშვილი კიდე პასუხობს, რას ამობთ, რა სიცოცხლეა? დედა რა ნათესავიაო?